თბილისში მუხიანის ნაკვეთებზე მცხოვრები მოსახლეობა დანი ნაძალადევის რაიონის რამდენიმე სოციალური პირობების გაუმჯობესებას ხოს. ისინი გაზის, დენისა და წყლის არქონას უჩივიან, გარდა ამისა ანტისანიტარულ პირობებში უწევთ ცხოვრება. ადგილობრივები ყვებიან, რომ სამანქანო გზების არარსებობის გამო სასწრაფო დახმარების მანქანები დანიშნულების ადგილამდე ვერ მიდიან. მუხიანის ნაკვეთები დანი ნაძალადევის რაიონს 2000 წლიდან მიუერთეს, როგორც რაიონის დეპუტატი განმარტავს უკვე 2 წელია დასახლებულ ტერიტორიაზე საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს. დავით ჩინჭარაძე აცხადებს, რომ სახელმწიფო უახლოეს მომავალში დასახლებულ ტერიტორიაზე რიგი პრობლემების გადაჭრას დეგმავს. არა გოკი წყალი, დასალევი წყალი არ არის. ერთი რიცხვითაც დასალევი წყალს ჩვენს არ გელოდეთ, ეს იყო კორპუსების ეზოები, იქაც კი გაუქმებულია და გვინდა წყალი. რა შეიძლება გზას საერთოდ როცა აი ოდნავ პატარა წვიმაზეც კი ხო გადაადგილებაც შეუძლებელია. სასტრაფო დახმარების მანქანები ვერ ამოდია. დღეს მდგომარეობით დამისამართლების საკითხი მიყვანილია იმ ეტაპზე, რომ უკვე ფაქტიურად ქუჩების სახელწოდების მინიჭება ძალიან ცოტა დრო ჭირდება და ჩვენ ამ პრობლემაზე ვმუშაობ. რა შეიძლება გზებს და კომუნიკაციებს, რაც რისი პრობლემაც არის, არსებული სანიაღურე ქსელი, რომელიც გაზიან და წყალდიდობის დროს მიმდინარე დაიწყება მისი საპროექტო სამუშაოები დამთავრდა, დაიწყება მისი აღდგენა.